მოგესალმებით, ეს გადაცემაქურის აქცენტია. მე ჟურნალისტი თაკო ფეითრიშვილი ვარ. ახალციხის მერიის პროექტი დაგეგმე მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი ახალ ეტაპზე გადავიდა. მსურველებს სასურველი ინიციატივისთვის ხმის მიცემა უკვე შეუძლიათ. ეს ერთგვარად ფინალური ეტაპია, რომელიც გამოავლეს გამარჯვებულს. უფრო ვრცლად პროექტის შესახებ, ახალციხის მუნიციპალიტეტის მერის პირველი მოადგილე ბატონ გურამ ელქიძე ისაუბრებს. მოგესალმებით, ბატონ გურამ. მოგესალმებით, მე ვესალმებით ჩვენს მაყურებელს და მსმენელებს. მე მინდა პირველ რიგში ვუთხრავ ჩვენს მაყურებელს, რომ მსგავსი ტიპის პროგრამები საკმაოდ ადაპტირებული არის და გავრცელებული არის ევროპისა და ამერიკის ქვეყნებში და ერთ-ერთ საუკეთესო მაგალითად ითვლება და აქედან გამომდინარე საქართველოს და მათ შორის ახალციხის მუნიციპალიტეტის აი ამ საუკეთესო მაგალითის გამოცდილების გამოძიებ ხარდაჭერისათვის დაინერგა ჩვენს მუნიციპალიტეტში ამ ტიპის პროგრამა, რომელიც მოსახლეობის მიერ თავიანთი იდეის გავრცელებას, იდეის შემოთავაზებას და გამარჯვებული იდეის დაფინანსებას და ბიუჯეტში გათვალისწინებას გულისხმობდა. რამდენი იდეა შემოვიდა ამ ეტაპზე თქვენთან და როგორ იქნება? ბევრი იყო იდეები და ამ ხმის მიცემაში გადავიდა 37 თუ არ ვიცი 37 პროექტი არის გადასული, რომელსაც მიმდინარეობს აი ამ პროექტის უკვე ხარდაჭერა. 1 ოქტომბრიდან დაიწყო ხმის მიცემის პროცედურები, თითოეულ იდეას თავისი გუნდი ვინც წამოაყენა მიმდინარე იდეების გარშემო ხმის მიცემის პროცედურები და ეს პროცედურები გრძელდება 31 ოქტომბრამდე და მე მინდა კიდევ ერთხელ შევახსენო ჩვენს მოსახლეობას, ჩვენს მაყურებლებს იმათ, რომ მათ ვისაც არ უნახავთ, შევიდნენ ჩვენს გვერდზე, ნახონ ეს პროექტები და ამ პროექტების მიხედვით, რომელიც თვითონ ჩათვლიან საჭირო და მოეწონებათ, მისცენ ხმა. ამისთვის კიდევ არის დრო 31 ოქტომბრის ჩათვლით, რომ მათ არ გაუშვან ხელიდან ის შანსი, რომ თავის უბანში, თავის ქუჩაზე, თავის დასახლებულ პუნქტში, თავის სოფელში ის მიდიას, რომელსაც გარკვეულმა ჯგუფმა ადამიანების ან პიროვნებამ წამოაყენა, რომ მათი მხარდაჭერა არ მოაკლდეს. როგორ ხდება ხმის მიცემა? პროცედურა როგორია, ბატონო გურამ? ვის შეუძლია? ძალიან მარტივია ეს პროცედურა. არის შევდივართ ჩვენს საიტზე, ეს არის ახალციხე go.gov.gov.gov, რომელიც მიხედვითაც მიქვი არის, რომ შენი იდეა, იქვი არის, რომ მუნიციპალიტეტის პროექტებში შედიხართ, იქა იმ პროექტების მიხედვით ჩამოითვლება, ჩამონათვალი არის იდეები და თითოეულ იდეას გახსნის, ნახავს და მე იქ მიყვება ეს პასუხები, რომელი პასუხებიც უნდა გასცეს მან და მისცემს უკვე დადებით მხარეს და მიიღება ეს იდეა. მთავარია ეს მისი ხმა აისახება შემდეგში უკვე რაოდენობაში და ძალიან მარტივი პროცედურა, უბრალოდ სულ 2 წუთი დაჭირდება აი ამ საქმეს, რომ მივიდნენ და თავიანთ შევიდნენ, ოღონ უნდა შევიდნენ, რა თქმა უნდა, მუნიციპალიტეტის. მე შეუძლიათ ასევე სასურველი იდეის მოკლე აღწერილობაც მოისმინე, ნახონ, ხო? რას გულისხმობს იდეა? გადავიდნენ, ნახონ, რას გულისხმობს და თავიანთი, ისეც, რომ შეიძლება სახელმა არაფერი არ უთხრას. იდეის სახელმა და ამიტომ მათ შეუძლიათ მოკლე აღწერილობა ნახონ და ამ აღწერილობის მიხედვით განსაზღვრონ, რამდენად მისაღებია მათთვის ამ იდეის განხორციელება თავიანთ დასახლებულ პუნქტში, იქნება უბანში თუ ქუჩაზე. ხმის მიცემა შეუძლიათ მხოლოდ ახალციხის მუნიციპალიტეტისში ჩაწერ მოქალაქეებს, ხო? რამდენადაც მიხვდი და რამდენჯერ შეუძლიათ ახალციხის მუნიციპალიტეტში რეგისტრირებულ მოქალაქეებს შეუძლიათ მხოლოდ იმიტომ, რომ აქ არ იქონიოს გავლენა, იმიტომ რომ ეს მუნიციპალიტეტის პროგრამა და მუნიციპალიტეტი თავის მოსახლეობის გაუმჯობესების, მისი ვთქვათ, მდგომარეობის, აქედან გამომდინარე მათი ჩართულობაზე, ზრუნვიდან გამომდინარე არის და ეს არ შეიძლება სხვა მუნიციპალიტეტი, შეიძლება ვიღაცა ადამიანი ჩამოვიდეს და რაღაცა იყოს იმისთვის მნიშვნელოვანი, მაგრამ ჩემი მოქალაქისთვის, რომელიც ჩემი ბენეფიციარი, ნაკლებად იყოს ეს აქტიური, აქედან გამომდინარე შეზღუდვა არსებობს, რომელსაც მხოლოდ და მხოლოდ რეგისტრირებულ მუნიციპალიტეტში რეგისტრირებულ მოქალაქეს შეუძლია ხმის მიცემის პროცედურაში მიიღოს მონაწილეობა. ადგილურად თქვით, რომ დახარისხდა შემოსული იდეები და საბოლოოდ 37 შეირჩა. რის მიხედვით შეირჩა აი ეს პროექტები? რა იყო მნიშვნელოვანი კრიტერიუმი, რითაც შეარჩიეთ? ეს კრიტერიუმის შერჩევის ჩართული იყო კომისია, რომელიც არჩევდა ამ ფაქტიურად იდეები
ორი მნიშვნელოვანი იდეა იყო, ერთი რომ 50,000 ლარს პირველი აუცილებელი პირობა იყო მიახლოებით დასახელებით და მოკლე აღწერილობით 50,000 ლარს არ უნდა გასცილებოდა ეს პროექტი. მეორე კრიტერიუმი იყო, რომ იმ შემთხვევაში თუ მიმდინარეობდა იმ ტიპის უკვე ინფრასტრუქტურა იქნებოდა ეს გასართობი თუ სხვა ღონისძიებები აქედან გამომდინარე ისიც ჩაიხსნებოდა და ამასთან ერთად მესამე, რომელსაც უკვე დაგეგმილია მუნიციპალიტეტზე განხორციელების პროცესში და 2021 ბიუჯეტში არის უკვე გათვალისწინებული, რა თქმა უნდა ის პროექტებიც იქნება. ეს არის იდეა სიახლე და რაც შეიძლება ინოვაციური და ამ ინოვაციურ სიახლესთან ერთად რაც მნიშვნელოვანია მოსახლეობისათვის აუცილებელი. ამ ტიპის ყველა პროექტი გადავიდა ფაქტიურად ხმის მიცემის რეჟიმში. უარი შეიძლება ითქვას მხოლოდ და მხოლოდ აი ამ სამი გამჭვირვალე კრიტერიუმის დადასტურების შემთხვევაში შეიძლება დანარჩენი ყველა პროექტი, ყველა იდეა გადადის ხმის მიცემის რეჟიმში. ცოტა რომ დავაინტერესებს, სხვა მას არ არსებობს. სხვაგან როგორ მაყურებელი რომ დავაინტერესოს ამ ეტაპზე რა ტიპის პროექტებია შემოსული, რა შეიძლება დააინტერესდეს რიგით ახალციხელს იმისთვის რომ ხმამისცეს. ხო, ახლა ეს საკმაოდ ბევრი და მნიშვნელოვანია ეს პროექტები და მათი ჩამოთვლა შეიძლება ცოტა შორს წამოყვანოს, ასე ძირითადად არის უდიდესი ნაწილი არის ინფრასტრუქტურული პროექტები. როგორც ქალაქის გარშემო, ისე სოფლის გარშემო, ასევე ეს არის პანჩატურების ტიპის, ტრენაჟორების მოწყობის, ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობის, ასევე, თქვათ, გასხვავებული. გარეგანათება რამდენიმე. როგორ? გარეგანათებას ვხედავ რამდენიმე. გარეგანათებები არის. ძალიან ის არის ფართო ტიპის სპექტრია აქ წარმოდგენილი. სამწუხაროდ ისეთი კარგი, ვთქვათ, იდეები, რომელსაც ვთქვათ, სკვერის მოწყობა, პარკების მოწყობა, იმისათვის ხო შეიძლება რაღაცა ვთქვათ, რომ 50,000 ლარში შეიძლება არ ჩაიტოს, მაგრამ არის ეგ რაღაცა პატარ-პატარა კუნძულები, რომელ კუნძულებზე შეიძლება ამ ტიპის იდეის განხორციელება და რა თქმა უნდა ეს საბოლოო ჯამში ვთქვათ იგივე გაულამაზებს ამ მთლიანობაში ეს მოსახლეობას გარემოს. გარეგანათებები ისედაც და ინფრასტრუქტურა ისე თქვა რომ მუნიციპალიტეტი ისედაც პრიორიტეტია, საკმაოდ მნიშვნელოვანი თანხები ხარჯება მიმართულებით, თქვენ თუ დააკვირდებით უკვე გარშემო ქალაქში შიგნით და მის გარშემო უამრავი კარგი ინფრასტრუქტურული ღონისძიებები განხორციელდა, ორი ახალი სკვერები განახლდა, გაკეთდა და აქედან გამომდინარე დამატებით თქვათ იგივე საინტერესო ის არის ამ ტრენაჟორებთან დაკავშირებით საინტერესო ინიციატივები არის. აქაც არის გაჩერებული იდეები ტრენაჟორებისა და აქ რაღაცა ახალი ტიპის ტრენაჟორების მოდელები, რომლებიც გვეუბნებიან მოსახლეობა, რომ საინტერესო იქნება მათთვისაც და რა თქმა უნდა ჩვენ ეტაპობრივად აი ამ იდეის გარშემო გამარჯვებულ სამართებაში ცხომ გავითვალისწინებთ 2021 წლის ბიუჯეტში და ამასთან ერთად ზოგიერთი იდეა რა თქმა უნდა მოხდება უკვე ჩვენ ახლო განვითარების მუნიციპალურ განვითარების ჩვენს არეალში და სამწლიან სამოქმედო გეგმაში მოხდება ასახვა იმისი, რომლებიც მიაწეს საინტერესო მოგვიჩვენა და ვერ გამარჯვებენ. ბატონკრამ, თქვენამდე მოდის მხოლოდ იდეა და ინიციატივა. შემდეგ უკვე ამისი პროექტირება, ბიუჯეტის დადგენა თქვენ აკეთებთ ამ ყველაფერს. ანუ ეს იდეის ავტორები. დიახ, ჩვენთან მოდის იდეები, ამ იდეის გარშემო უკვე ვაცხადებთ მე, ნუ თუ ესეთი არის მნიშვნელოვანი, რომ პროექტირებას, იმიტომ რომ პროექტის გარშემო შეუძლებელია და თუ შესაძენია უკვე შესყიდვების კუთხით, მე თუ არა და საპროექტო კუთხით კეთდება პროექტი და ამ პროექტის შემდეგ უკვე ცხადდება ამ ტენდერი, ამ და იქიდან გამომდინარე ხდება უკვე პროგრამის განხორციელება. პროექტი არ არის ახალი, წინა წელსაც განახორციელეთ მსგავსი. როგორი გამოცდილება იყო წინა წელს? ფაქტია რომ კარგი გამოცდილება ჰქონდათ, იმიტომ რომ გაგრძელდა ეს პროექტი და უფრო მეტის რამდენიც მისი ბიუჯეტის კი გაიზარდა ამასთან დაკავშირებით. რამდენი ჩაერთო მოსახლეობა პროექტში? საერთოდ ახლა ჩვენ რომ გადავხედოთ ევროპულ ქვეყნებში აი ამ ტიპის პროგრამების ისტორიას, იქ ჩანს რომ პირველ ეტაპზე საკმაოდ დრო დაჭიდა, 3-4 წელი წადი მაინც დაჭიდა იმისათვის რომ მოსახლეობას კიდევ რაოდენობრივად და ჩართულობა გაზრდილიყოს. აი შეგუების პროცესია ხა ეს, მე
ვისაც დაინტერესებს შეუძლია ნახოს, რომ ეს უცბად პირველსავე წელს არ ხდება ისე, რომ მოსახლეობა თლიანად იქნეს მოტივირებული და ჩართული ამ კუთხით, ამიტომ ეტაპებს გადის დღეს ეს ახალციხეში უკვე მეორე წელიწადია, შარშან ქონდა ჩვენ უკვე ფაქტიურად ჯერ საერთოდ ერთი პროექტი ქონდა, მერე შემდეგ საინტერესო წინადადებები წამოვიდა და გაიზარდა ბიუჯეტი და უკვე უფრო გამრავალფეროვანი და სამწუხაროდ ამ მსოფლიო პანდემიამ და COVID-19-მა ბევრი რამეს შეუშალა ხელი და მათ შორის ამ ტიპის, იმიტომ რომ რაღაცა დროში ზოგიერთი პროექტი დასრულებისკენ ვერ წავიდა, იმიტომ რომ შეჩერებული იყო რაღაცა პერიოდით, ვერ ვახორციელებდი და ამიტომ რამიმე ხუთი პროექტიდან, რომელიც გასულ წელს მოხდა გამარჯვებული, უკვე ორი პროექტის მიმდინარეობს, ერთი უკვე დასრულებულია, ერთი რომელი პროექტებია, თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ ეს? ეს არის კლდეში ზეუბნის დასახლებაში გარე განათება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი და ეს ათწლეულების განმავლობაში მოსახლეობას ფაქტიურად მან არ ჰქონდათ ესა, რაღაც ნაწილში მუნიციპალიტეტსაც ჰქონდა, დაემატა და საკმაოდ კარგი პროექტი გამოვიდა ეს და მოსახლეობას მე მგონია კმაყოფილია და მე მგონი უფრო გამარჯვებული იდეის ავტორი უფრო კმაყოფილი იქნება და ეს ადამიანები, ვისაც მართლა მხარი დაუჭირეს ამ იდეას და შედეგზეც გავიდნენ, რომ გამოვიდნენ, რომ აი მუნიციპალიტეტში მათი სიტყვამ როგორი მოქმედა მუნიციპალიტეტზე და ის ბიუჯეტთან მიმართებაში როგორ მოხდა გათვალისწინება. ასევე არის ეგ იყო საინტერესო წინადადება იყო ახალგაზრდების მხრიდან ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობა აგარების ეკლესიასთან, რომელსაც საკმაოდ რთული პროექტი დაჭირდა, პროექტირება, იმიტომ რომ ეს არ იყო მარტივი საკითხი და აქედან გამომდინარე ეს მიმდინარეობს ეს საკითხი და განხორციელდება. ასევე პარკებში არის გასაკეთებელი გვინდა ახალგაზრდებისათვის, რომ შესყიდვა განვახორციელოთ ჩვენ ასეთი მზის ბატარეებზე მოწყობილი სატენი, მობილურების სატენის დასაჯდომიც იქნება, სატენიც იქნება და რაღაც პარკებში განხორციელდება ეს. ხო, პარკებში გვინდა, რომ აი ეს ვისა ხომ აი პანდემიამ გარკვეულწილად დაგვიგვიანა რაღაცები, მაგრამ ეტაპობრივად ყველა ის იდეა, რომელიც არის, განხორციელდება. კი ბატონო, მაინტერესებს, რამდენად იყო აქამდე პრობლემა მოსახლეობის ჩართულობის? ეს პროექტი მაინც არის იმისთვის, რომ ადამიანები ჩაერთონ გადაწყვეტილების მიღების პროცესში, თვითონ შემოგთავაზონ ინიციატივები და ყოველთვის იყო ხოლმე იმაზე საუბარი, რომ აქამდე მოქალაქეების ჩართულობა არ იყო მაღალი, ისინი საკრებულოს უდომები, როცა ღია მაშინაც არ იყვნენ დაინტერესებული იმაში, რომ მოსულიყვნენ და დასრებდნენ. რამდენად გაზარდა ამ ყველაფერმა ჩართულობა ადამიანების და ინფორმაციას როგორ ავრცელებთ იმის შესახებ, რომ ესეთი პროექტი არსებობს? ხა, ამ შემთხვევაში საერთოდ ადამიანების გარკვეულმა ჯგუფი, რომელიც ვთქვათ, აი ელექტრონულ წარმოებასთან არის, ელექტრონული ინფორმაციის მიღებას ფლობს, მათ მოგვცეს ჩვენ მოგვეხმარნენ იმისათვის, რომ ეს ინფორმაცია, რომელიც იგივე საკრებულოს ხდომაზე გაჭირდა ბიუჯეტის დაგეგმარების დროს იქნა გაშღებული და სადაც ესწრებოდა მესამე სექტორიც, არასამთავრობოების კუთხით, ასევე პრესა და ამასთან გარკვეული შეხვედრები ჩატარდა მოსახლეობაში, სოფლებში, ადგილებზე, გამოიკრო სპეციალური ფლაიერები იმისათვის, რომ რა სითვალისწინებდა, რა იყო საჭირო ამისათვის და ამ ტიპის შეხვედრებმა მოსახლეობას, რა თქმა უნდა, ინდივიდუალურად ჯგუფების მიხედვით, რომ რაც შეიძლება ჩვენ მიგვიეტანა ინფორმაცია, რომ აი ეს არის იდეა და დანარჩენია ჩვენ კერმინგვიწოდები თქვა რა, მათ უნდა ეაქტიურად დანარჩენია ამ შემთხვევაში და თითქმის ყველა დასახლებულ პუნქტში ამ ტიპის შეხვედრები განახორციელდა. ამ შემთხვევაში ჩვენ გვეხმარებოდა კიდევაც სოციალურ-ეკონომიკური განვითარების ცენტრი ამ აღნიშნული ინფორმაციის გავრცელებაში, ბეჭდით მედიასთან ურთიერთობაში და სამთლიანობაში იმისათვის, რომ მეტი ინფორმაცია მიგვეწოდებინა მოსახლეობისთვის. აი ამის გარდა, რა თქმა უნდა, ჩვენ Facebook გვერდზეც იყო ეს განთავსებული, ასევე მუნიციპალიტეტის ვებ გვერდზე და სხვადასხვა ღონისძიებების დროს მასიურად ხდებოდა ამ ის ტირაჟირება, ისეთვის რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანის ჩართულობა ყოფილიყო ამ ეტაპზე.
რახთა ალბათ აუცილებელია ვახსენოთ რომ დღევანდელი გადაცემა სოციალურ-ეკონომიკური განვითარების ცენტრის ფინანსური მხარდაჭერით გადის ეთერში. ბოლო ნაწილზე რომ გადავიდეთ ბატონო გურამ, როცა ბოლო დროდის გამოვლინდება გამარჯვებული და პროექტის განხორციელება, მე მესმის რომ პანდემია და დაგვიანდა წინა წლის პროექტების განხორციელება, პროექტის განხორციელება როდის დაიწყება? საბოლოო ეტაპი როდის იქნება? კი ბატონო, 31 ოქტომბრისთვის დასრულდება ხმის მიცემა, შემდეგში უკვე გაგრძელდება ერთკვირის განმავლობაში იქნება უკვე დათვლების პროცესი და როგორც კი დათვლის პროცესი იქნება გამარჯვებული ვინც ხმების უმრავლესობას მიიღებს, ის რა თქმა უნდა მას უკვე შევა უკვე 2021 წლის ბიუჯეტის განაცხადში დაფიქსირდება ეს და ამის შემდეგ უკვე წავამერე მუშაობა იმ პროექტირებაზე და უკვე მომდენო წლის გაზაფხულში უკვე ასახული ბიუჯეტიდან მოხდება მას შემთხვევაში რა ტიპის სამოიქნება გამარჯვება იმის მიხედვით სატენდერო დაიდება ეს შესყიდვა იქნება სამუშაო იქნება თუ მომსახურება იქნება გასახოცებელი. რამდენი პროექტი შეირჩევა საბოლოო ეტაპზე? ისევ ხუთი პროექტი შეირჩევა. ისევ თავარი არის აქტიურობაზე რა რაოდენობა როგორი ის იქნება ძირითადად ისევ ჩვენ აქცენტი გვაქვს ხუთ პროექტის შეირჩევაზე. იტოვებს თუ არა კომისია უფლებას რომ თვითონაც თქვას რომელიმე პროექტი კარგად ან შესაძლებელია თუ არა? მე მესმის რომ ხმის მიცემის პროცედურა ძირითადად რაც მეტი ხმა აქვს პროექტი გავა, მაგრამ აქვს თუ არა კომისიას ასეთი უფლება? არ აქვს კომისიას მაგის უფლება. ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ ხმების უმრავლესობით მოხდება გადაწყვეტილების მიღება. სხვა ჩარევა ამ ეტაპზე არ იგეგმება, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ხმების რაოდენობის მიხედვით რაც იქნება და იმის მიხედვით რომ თავარია რომ აი ეს ძირითადად პირველი ეტაპი გავლილია და იმ თანხებში უკვე გამოცხადებულ თანხაში თავსდება და აქედან გამომდინარე მხოლოდ და მხოლოდ ხმები არის აქ გადამწყვეტი. დანარჩენი ყველაფერი არის აბსოლუტურად ამოღებული. თუ კომისიას რამე უნდა, ეს ამ შემთხვევაში შეუძლია მას მუნიციპალიტეტს მიმართოს და ბიუჯეტისათვის ახალი ტიპის ეს წარმოადგინოს ახალი პროექტი იმის განხორციელებისთვის. კი ბატონო, ფორმაში მადლობა ბატონო გურამ, საინტერესო პროექტია ვფიქრობ და ჩვენს მოსახლეობასაც მოუწოდოთ რომ 31 ოქტომბრამდე ხმის მიცემის პროცედურის ვადა ან საბოლოო ვადა 31 ოქტომბრამდეა. მე დაგემშვიდობები, თუმცა მანამდე მაყურებელს შევახსენებ რომ დღევანდელი გადაცემა სოციალურ-ეკონომიკური განვითარების ცენტრის ფინანსური მხარდაჭერით გადის ეთერში, ხოლო რაც შეეხება პროექტს დაგეგმი მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი ასოციირების ხელშეკრულების ფარგლებში მიმდინარეობს და პროექტი ორგანიზაციების USAID-ის, GGI-სა და IDFI-ის ფარგლებში მიმდინარეობს. დაგემშვიდობებით ბატონო გურამ, წარმატებები თქვენ, მადლობა რომ დაგემშვიდობებით, მადლობა და იმედი გვაქვს რომ ეს კიდევ ერთი წარმატებული პროექტი იქნება ახალციხის მუნიციპალიტეტისთვის. საქმე უნდა ნახოთ.